Салам, მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენ მოგზანება ჩემს არსზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ ცებამედის შესახებ. ეს ის ბრენდია, რომელიც ყველაზე ადრე იყო, მე მგონი, კომენტარებში დასახელებული, რომ განგვეხილა და როგორც იქნა. დღეს ჩავწერ ამ ვიდეოს. იცით რა ჩვენთვის იოლი რომ იყოს, მოდით მივყვეთ თანმიმდევრობით, დავიწყებ გამწმენდებით. პირველი ესა თხევადი გამწმენდის სახისთვის და ტანისთვის, ანუ დასაბანი საშუალება, მთელი სხეულისთვის და ასევე სახისთვისაც. ალკოჰოლის გარეშე ძალიან კარგი, სოდიუმ ლორეცულფეითით არის, ანუ მსუბუქი სულფატით, რაც ასევე კარგია. პენთანოლი, ალანტოინი, ნიაცინამიდი, თუ აკნე გაქვთ ტანზე და გამონაყარი გაწუხებთ, ან ზედმეტი ცხიმიანობა მშვენიერია, გლიცერინით. ნუ სამწუხაროდ პარფიუმი აქვს, მაგრამ იცით რა, რადგან ჩამოსაბანი საშუალება არის, ასე ვთქვათ, დიდი ტრაგედია არ არის. ოდნავ ცხიმიანობა გაწუხებთ, ოდნავ ასე ვთქვათ, აკნესკენ ხართ მიდრეკილი და განსაკუთრებით ტანისთვის ძალიან კარგი გამწმენდი იქნება. რაც შეეხება სახეს, უფრო მოერით. ზეითუნის ზეთის გამწმენდი, ან დასაბანი სახისთვის, ეს უფრო არის, მე მგონი, მგრძნობიარე კანისთვის. უფრო მსუბუქი სულფატებია შემადგენლობაში, ვიდრე წინა პროდუქტში. ალკოჰოლის გარეშე, მე მგონი, ძირითადი პროდუქტები, თუ ყველა არა, სებამეც ზოგადად ალკოჰოლის გარეშე აქვს. ერთადერთი პარფიუმს ვერ უთხრეს ვარი, როგორც ჩანს. პანთენოლი, ან B5 ვიტამინი, ძალიან კარგია. როგორც ხედავ, იგივე ხაზიდან აქვთ ასევე დასაბანი საპნები, ანუ გამწმენდების საპნის ფორმით, რომელიც საპნის და ალკოჰოლის გარეშეა. მათი საპნები ზოგადად არც ერთი არ შეიცავს აი სულფატებს, ძლიერ სულფატებს, ანუ საპონს, რაც აშრობს კანს და ალკოჰოლს. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ალტერნატიული ბიუჯეტური საშუალება იქნება სახის დასაბანი თხევადი საშუალებებისთვის. გვაქვს ანტიბაქტერიული გამწმენდი ქაფი ალკოჰოლის გარეშე. რა გვაქვს აქტიური ნივთიერება რძემჟავით. ანუ ამ ქერცლავი ნივთიერება იქნება რძემჟავა, ოღონდ ძალიან მაღლაც არ წერია ინგრედიენტებში, ანუ უფრო რძემჟავის დამატენიანებელი თვისებები იქნება აქ გამოყენებული. პანთენოლი, ნუ საწუხაროდ პარფიუმი აქვს, მაგრამ ძალიან მოკლესია, ბევრ ინგრედიენტს არ შეიცავს, რაც ყოველთვის კარგია. რაც უფრო მეტი ინგრედიენტია პროდუქტში, უფრო მაღალი საფრთხეა იმის, რომ რაღაც პროდუქტზე ქონდეთ ალერგია, რაღაც კანს აღიზიანებდეს. ტონერი, ღრმაწმენდის ტონერი აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის. აი, იცით, ცუდი რა არის, როდესაც ტონერს როგორც გამწმენს ისე აკეთებენ ხოლმე რეკლამას, ანუ ასე ქმნიან პროდუქტს, როდესაც აი ღრმაწმენდის საშუალებას სახელში აქვს ტონერი. მაშინ, როდესაც ტონერი წმენდის საშუალება არაა. ტონერს თუ იყენებთ, ესეც არ არის აუცილებელი თავის მოვლის რუტინაში, არანაირად ტონერის ჩართვა, წმენდის შემდეგ მოდის ტონერი. ტონერი არ არის წმენდის საშუალება. ამას ალბათ უფრო მინერალურ წყალს დავარქმევდი, ახლა მართალი რომ გითხრათ. აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის მეორე ინგრედიენტი არის ალკოჰოლი. თუმცა არ მიკვირს, რატომ აქვს ალკოჰოლი, თუ აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის არის, აი ცხიმების შესაძლოვად ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე ძლიერ ალკოჰოლს. სამწუხაროდ პარფიუმსაც შეიცავს. აქვს გლიცერინი, ურია, ალანტოინი, პანთენოლი. ძალიან ბევრი კარგი ინგრედიენტი აქვს. აი ესეთი ძლიერი ალკოჰოლი და პარფიუმი რომ არ კონდეს, ყველასთვის გავუწევდი რეკომენდაციას, მაგრამ ახლა იყავით ფრთხილად. ესეთი ძალიან ცხიმიანი და აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის მესმის, რატომ იქნება კარგი, ეს მატ ეფექტს შექმნის სახეზე, ცხიმებს შეიწოვს. უბრალოდ გაფრთხილდით, რომ მხოლოდ ზედმეტი ცხიმები კი არა, კანისთვის საჭირო ბუნებრივი ცხიმები, რომელიც გვაქვს სახის კანზე და კანს იცავენ, ისიც არ გამოგაცალოთ სახიდან ასეთმა პროდუქტებმა. ეს ამ თავარი პუნქტი, სხვა არანაირ პრობლემა ამ პროდუქტთან არ მაქვს. გამწმენდი დამატენიანებელი ფორმულით, ნორმალური და მშრალი კანისთვის, ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. მშვენიერი. აი ამას უნდა ეწეროს მგრძნობიარე კანი და არა იმ პირველ გამწმენს. ევიტამინით და პანთენოლით. ძალიან კარგი. ნებისმიერი მგრძნობიარე კანისთვის ძალიან კარგი გამწმენდი იქნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროდუქტები იქნება საქართველოში წარმოდგენილი. როგორც ვიცი, ეს უნდა კონდეს ხომ სებამედის ქსელი. რაღაც პროდუქტებს გადავხედე მათ საიტზე, მაგრამ ძალიან რთულია ამ საიტის მიხედვით
რაიმეზე შეჯერება, იმიტომ რომ ნახევარი პროდუქტების ფოტოც კი არ უდევთ. სახელები მე ძალიან უცნაურად უწერიათ, რაღაცა ლოსიონს, კრემი აწერია. ყველაფერზე ფერი მჭამელები უწერიათ. ნებისმიერ პროდუქტს, რომელსაც გამწმენდი თვისებები ახასიათებს, აწერია რომ ებრძვის და აშორებს ფერი მჭამელებს. რა არის ეს ფერი მჭამელები? ტიპს გადავხედე მათი ოფიციალური საიტის მიხედვით, რადგან ვფიქრობ რომ ასე უფრო კორექტული იქნება. იმის და მიხედვით ზუსტად ახლა ერთ კონკრეტულ სააფთიაქო ქსელს რა აქვს წარმოდგენილი, ძალიან არაკორექტული იქნება, ამიტომ სხვა ბრენდების შესახებ ვიდეოებს ვამზადებ მათი ოფიციალურ საიტის მიხედვით, ამიტომ ვფიქრობ რომ ასე უფრო კორექტული იქნება. შემდეგ მოდის ძირითადად შრატების, ესენსების და ტონერების დრო, ასე ვთქვა, აბა ვნახოთ რა აქვთ აქედან სებამედს. Sebamedis Pro, ანუ Sebamed Pro, ეს ერთ-ერთი ხაზი Sebamedis. Hydro შრატი, დამატენიანებელი შრატი, ანუ ალკოჰოლის გარეშე ნიაცინამიდი, მეხუთე ინგრედიენტია. ვაუ, ძალიან კარგი, საკმაოდ მაღლა ნიაცინამიდი. ძალიან კარგი. მინიმუმ 5% მაინც იქნება ამ შრატში ნიაცინამიდი, თუ ამ შრატს გამოიყენებთ მაგალითად. ცალკე ნიაცინამიდი ალბათ აღარც დაგჭირდებათ. გლიცერინი პრობიოტიკებით, ვაუ, ყურძნის ზეთი, ყურძნის მარცვლის ზეთი. მოკლედ ყურძნის ზეთი. ვიტამინი E, ზესუნზირის ზეთი. ცოტაოდენი რძემჟავა, საკმაოდ დაბლა, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მისი დამატენიანებელი თვისებებით იქნება. წარმოდგენილ სამწუხაროდ პარფიუმი აქვს. რა კარგად მიდიოდა ინგრედიენტები. ზოგადად ძალიან კარგი შრატი იქნება, კარგი დამატენიანებელი თვისებებით. ცოტა კანის ფერზეც მოგეხმარებათ, აი ნიაცინამიდი და ცოტა ცხიმსაც გააკონტროლებს. თან ამ ზეთების თუ გავითვალისწინებთ, დამატენიანებელი თვისებებიც კარგი ექნება და თან გლიცერინიც აქვს, თან ალკოჰოლის გარეშე. მოკლედ, თუ ძალიან მგრძნობიარე კანი გაქვთ, თუ კონტაქტური დერმატიტი გაწოხებთ, მოკლედ, თუ პარფიუმთან დაკავშირებით რაიმე პრობლემა გაქვთ, არა ეს პროდუქტი, მაგრამ სხვა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, კარგი ზოგადი დამატენიანებელი შრატი იქნება, რომელიც შეგიძლიათ რომ თქვენს დამატენიანებლად მდე გამოიყენოთ, რომ ასე ვთქვათ, ორმაგად მეტი დატენიანება მიიღოთ თქვენი რუტინისგან. კიდევ ერთი არის Sebamed Pro ხაზიდან, იმედი მაქვს რომ Sebamed Pro არის საქართველოში. ინტენსიური შრატი, ესეც ალკოჰოლის გარეშე, ამასაც ყურძნის ზეთი აქვს, ერთი და იგივე პროდუქტს ხომ არ მოგვიგებთ. არა, ამას ნიაცინამიდი არ აქვს. ამას ნიაცინამიდი არ აქვს, E ვიტამინით, რძემჟავა, გლიცერინი, ნუ ამასაც პარფიუმი აქვს სამწუხაროდ, იგივე ისტორია. ამ ორ შრატ შორის ფიქრობ სხვაობა არის ის, რომ ამ შემთხვევაში ამას უფრო ნაკლებად დამატენიანებელი თვისებები ექნება ვიდრე პირველს. ამას ინტენსიური რატომ ქვია და იმას დამატენიანებელი ვერ გეტყვით. თუ ამ ორ პროდუქტ შორის გექნებათ არჩევანი გასაკეთებელი, რა თქმა უნდა გირჩევთ ნიაცინამიდით. თუ ნიაცინამიდზე ალერგია არ გაქვთ და თავისუფლად იღებს ამ პროდუქტს თქვენი კანი, რა თქმა უნდა ნიაცინამიდით აიღეთ, რატო არა. კარგი, დაბა ვნახოთ როგორი დამატენიანებლები აქვს. გვაქვს Sebamed Visio, როგორც ჩანს ესეც ერთ-ერთი, იმედია სწორად ვთქვი, ერთ-ერთი ხაზია. აქ გვაქვს Active Hydro Gel-ი, ჰიალურონის კომპლექსი, ვაუ, მშვენიერი. ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე. ვაუ. ძალიან ძალიან კარგი. უკვე მომწონს, ინგრედიენტებს სრულად ჯერ არ გადამიხედოს, უკვე მომწონს. Aloe Vera-ს წვენი აქვს, გლიცერინი, პანთენოლი, sodium hyaluronate, ანუ ეს რეალურად არის ჰიალურონის მჟავა, ასე ვთქვათ. ალანტოინი. აი ხშირად ვახსენებ ხოლმე ჩემს ვიდეოებში ნიტროგენას ჰიდროგელს, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არ არის. იცით რა, აი შესანიშნავი ალტერნატივა იქნება ნიტროგენას ჰიდროგელისთვის აი ეს გელ კომპლექსი ჰიალურონით. ესე გამოვაცხადე, რომ ნიტროგენას ალტერნატივა თქო და ეხა ვიღაც მომწერს, ხო ვიცი რომ ვერ ვიპოვე საქართველოში. ასაკობრივი საცხი ჰიალურონის კომპლექსით არის ესეც და Q10-ით. ანუ Q10 არის ინგრედიენტი, რომელიც ბუნებრივად გვაქვს კანში, ბუნებრივად შეიცავს ჩვენი კანი. და ასე ვთქვათ, კარგი ანტიოქსიდანტი არის და ასაკობრივ რუტინაშიც ამიტომ გამოიყენებენ ხოლმე. ალკოჰოლის გარეშე ძალიან კარგი ავოკადოს ზეთი, რეტინოლ ასიტეით აქვს. ა ვიტამინსაც შეიცავს. ძალიან კარგი, ამიტომ არის ანტიასაკობრივი. ჰიალურონით სამწუხაროდ პარფიუმი აქვს, მაგრამ იცით რა, თუ პარფიუმის მიმართ პრობლემა არ გაქვთ, ზოგადად პროდუქტი თვითონ არის კარგი. ძალიან კარგი. ცხიმიანი კანისთვის ავოკადოს ზეთი პრინციპში ცხიმიანი კანისთვის ცუდი არ არის. ერთ-ერთი ზეთია, რომელიც ცხიმიან კანს ასე თუ ისე შეუძლია რომ მიიღოს. აქ უკვე თვითონ პროდუქტის ტექსტურაზეა
დამოკიდებული რამდენად მოგეწონებათ, რადგან მე ამას ახლა ვერ გირჩევთ, მე მხოლოდ ინგრედიენტებს უყურებ. კიდევ ერთი დიდი ფაქტორი, როგორ ისმევა სახეზე საცხი, როგორი შეგრძნებაა, თქვენ რამდენად მოგწონთ, ეს არის ყველასთვის ინდივიდუალური. აქ რომ გქონდეს ახლა პროდუქტი და მე ჩემ სახეზე ეს წავისვა და გითხრათ, ისეთი კარგია, ეს იმას ანიშნავს, რომ ყველას იგივე შეგრძნება ექნება ამ პროდუქტის გამოყენებისას, ხო? Hair gel დამატენიანებელი, ესე იგი, როგორც ხვდები, ეს უნდა იყოს ცხიმიანი კანისთვის, რადგან ზეთების გარეშე აწერია. ალკოჰოლის, პარფიუმის და ეთერზეთების გარეშე გლიცერინი, ჰიალურონი, პანთენოლი, ალოეს წვენი და ალანტოინი. რადგან გელია და თან ალკოჰოლი, პარფიუმი, ეთერზეთები არ აქვს, აი აკნეზე შეიძლება ძალიან სასიამოვნო იყოს ამ პროდუქტის გამოყენება. და ბოლო დამატენიანებელი, რომელიც მშრალი კანისთვის დამატენიანებლების ვიდეოში უკვე ვასხსენე, ეს სებამედის დამატენიანებელი ძალიან მშრალი კანისთვის, 5% ურიათი და ყველაფერი კარგი, ესე თქმა შეიძლება და მე მგონი იმ ვიდეოში უკვე ვთქვი ამ პროდუქტზე. გლიცერინი, ევიტამინი, პანთენოლი, გვირილის ექსტრაქტი, ძალიან ძალიან კარგი პროდუქტია და იცით რომ ძალიან ძალიან მომწონს მშრალი კანისთვის და განსაკუთრებით ახლა ზამთრის სეზონისთვის იქნება ძალიან კარგი. დამატენიანებლის შემდეგ მოდის რა თქმა უნდა მზისგან დამცავები და ნახოთ აბა სებამენს როგორი მზისგან დამცავები აქვს. პირველი რასაც ხედავ, ეს არის მზისგან დამცავი ლოსიონი, მულტი საცხი, ასე ვთქვათ, SPF 30 და SPF 50-იც. ოქტოპრილენი, ეს ქიმიური ფილტრია, ტიტანიუმ დიოქსიდიც აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ შერეული საცხია. როგორც ქიმიური, ისე ფიზიკური ფილტრები აქვს, დიმეთიკონი, პანთენოლი, გლიცერინი, საკმაოდ კარგი დამატენიანებელი ეფექტი ექნება. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს ამ მზისგან დამცავის ქვეშ დღის დამატენიანებელი არც კი დასჭირდება. Ну, აქვს პარფიუმი, არ შეიცავს ალკოჰოლს, ვაუ, ძალიან ძალიან კარგი. იგივე ხაზიდან აქვს სპრეი, SPF 20 და SPF 30-იც. იგივე შემადგენლობა აქვს, მართალი რომ გითხრათ, როგორიც თვითონ ლოსიონს. რა თქმა უნდა, გირჩევთ SPF 30-ს. ჯერ ისედაც სპრეია და ისედაც იგივე დაცვას ვერ ფთავაზობს, როგორცაც მაგალითად ლოსიონი და კიდევ 20 საერთოდ არაფერი აღარ იქნება. ამარ გაინტერესებთ რაიმე პატარებისთვისაც რომ შევხედოთ. Extra soft, ესეთი ხაზი აქვთ პატარებისთვის. დასაბანი პატარებისთვის. ალკოჰოლის გარეშე უკვე ძალიან კარგი. Squalene-ს ზეთი აქვს, რაც კარგი დამატენიანებელია. Allantoin-ი, რაც პატარებისთვის მნიშვნელოვანია, რადგან ეს, ვთქვათ, ანტიანთებითი თვისებები ახასიათებს, ხო, Allantoin-ს, ამიტომ პატარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ აქვს პარფიუმი, თუ extra soft ხაზია და თუ პატარებისთვის არის პარფიუმი, რატომ დაამატეს, არ ვიცი, მაგრამ მესმის ის სასიამოვნო სურნელი, რომელიც დგება ხოლმე. მესმის რატომაც. Ну, ყველა პროდუქტი რომ pH balance არის 5.5, ეს იცით ისედაც. იგივე extra soft ხაზიდან აქვს ასევე დამატენიანებელი საცხი. Ну, დაახლოებით იგივე თემაა, ესეც ალკოჰოლის გარეშე, ანუ სამწუხაროდ პარფიუმს შეიცავს გლიცერინი, პანთენოლი, ალანტოინი და რძემჟავა. თავად როგორც ვუყურებ, ახლა რძემჟავა საკმაოდ ქვემოთ არის, ამიტომ უფრო მისი დამატენიანებელი თვისებები იქნება ამ შემთხვევაშიც გამოყენებული. შის კარაქის ერთ-ერთ ფორმა შეიცავს, ჟოჟობას ზეც შეიცავს. ანუ ძალიან ესეთი კარგი დამატენიანებელი იქნება მართლაც, თან ალკოჰოლს არ შეიცავს, კანს არ გამოაშრობს, რაც პატარებისთვის ასევე მნიშვნელოვანია. ერთადერთი პარფიუმს მიაქციეთ ხოლმე ყურადღება. ნებისმიერი პროდუქტი ახლა ბავშვებისთვისაც, რომელიც ნახე, ყველა არის ალკოჰოლის გარეშე, ძალიან ძალიან კარგი. Ну, პარფიუმს რაც შეიძლება, ეს უკვე ინდივიდუალური თემა. ახლა მე იმას ვერ გეტყვით რომ კარგია, თქვენც იცით რომ კარგი არ არის, იმიტომ რომ არაფერ კარგს არ აკეთებს კანისთვის და კარგი რა სუნი, ხო? პატარებს ისედაც ისეთი სასიამოვნო სუნი ასდით. პარფიუმის დამატება რა საჭიროა, მაგრამ მოკლედ, ეს ყველასთვის შემდეგ ინდივიდუალური თემა. აქვს სხეულისთვის ლოსიონი, შრალი კანისთვის 10% ურიათი. Ascorbyl palmitate, ეს C ვიტამინის, ჩემი ლეპტოპი იყო. ეს C ვიტამინის ერთ-ერთი ფორმა, რომელიც
ანის ლოსიონებში ძალიან კარგი. ფიქრობთ რომ ეს ხა იმ რაოდენობით იქნება პროდუქტში რომ C ვიტამინ შრაც მიიღებთ, მაგრამ როცა გვიმატებენ ასეთ კარგ პროდუქტს რატომაც არა. შეიძლებათ ხედავთ ალკოჰოლის გარეშე, პარფიუმის გარეშე და ეთერზეთების გარეშე. ანისთვისაც ჩემ ფავორიტი პროდუქტი ვიპოვე სებამედის ხაზიდან. ახლა ვიცი რომ თვალის საცხზე ყველა მკითხავს და სებამედ Q10 lifting საცხი თვალისთვის. აბა ვნახოთ რა აქვს. ნუ Q10 როგორც ანტიოქსიდანტი, ვისაუბრეთ უკვე ამ პროდუქტზე. ავოკადოს ზეთი აქვს, ამინომჟავები აქვს, გლიცერინი, ჰიალურონი, გვირილის ექსტრაქტი. მოკლედ რაც არის სახის დამატენიანებელი ეს Q10. ისა ეს თვალისაცხიც. მაგრამ ამას სავარაუდოდ არ ექნება რეტინოლი. რა უნდა მეთქვა, რომ ყველა წერს რეტინოლს. ეს ტილს აიდან მოდის? ვინმე რუს ინფლუენსერს უსმენთ ხოლმე და ის რეტინოლს ამბობს თუ? რეტინოლი არ არის, რეტინოლია. ხო, ნუ როგორც თქვით, რეტინოლს არ შეიცავს. თვალისაცხს თუ შეიძენთ, რაღაც ისეთი აქტიური ინგრედიენტი უნდა იყოს შიგნით, რაც რაღაცისთვის გამოგადგება, ან ნაოჭებისთვის, ან შავი წვერებისთვის, ან შეშუპებისთვის. უბრალოდ ამატენიანებელს ეს თვისებები რა თქმა უნდა არ აქვს და რატომ უნდა შეიძინოთ ცალკე თვალისთვის პატარა შეფუთვით საცხი? მესმის ინდივიდუალურია გასაგები, რა თქმა უნდა, თუ ყველა კარგი პროდუქტი უკვე გაქვთ და ფიქრობთ, კიდე რა შევიძინო? ბატონაც არა, კი ბატონო, მაგრამ იცით რა, თვალისაცხი რომ გისვიათ ხოლმე და სისგან დამცავს, არატარებთ. მოკლედ, თუ ამ ხაზებიდან რაიმე ისეთ პროდუქტს იპოვით, რომელიც მე ზუსტად არ ვახსენე, პრობლემა არ არის, რადგან როდესაც რაღაც ერთ კონკრეტულ ხაზს ქმნის ბრენდი, ერთი და იგივენაირად მიმდინარეობს შემდეგ პროდუქტების დამზადება. წარმოიდგინეთ ახლა რომ რაღაც ინგრედიენტებს ყიდულობენ რაღაც პროდუქტის დასამზადებლად. ამას რაღაცა ისეთი პატარა-პატარა შეფუთვებით კი არ ყიდულობენ, ამას ყიდულობენ კილოობით. მაგალითად ყიდულობენ ალკოჰოლს, ყიდულობენ პარფიუმს, ყიდულობენ ევიტამინს, რეტინოლს. ამას ყიდულობენ 50, 100, 200 კილოობით. და შემდეგ რა თქმა უნდა ყველა პროდუქტში იყენებენ. ეს იმისთვის არ არის მხოლოდ რომ ერთი პროდუქტისთვის რაღაც შეიძინო. ამიტომ თუ ბრენდი სპეციალურად არ ქმნის ხაზს, სადაც გიწევს რომ აი ეს რაღაც კონკრეტული ინგრედიენტები არ არის, ერთი ორი პროდუქტის გამოყენებითაც კი შეიძლება რომ თელს ბრენდზე წარმოდგენა შეიქმნას. მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემ შემდეგ ვიდეოში. ჩაო.